총이 어머이고. 나도 어.
ნაი ორივე სპორტსმენი უკვე კეიჯშია. ბაჩო ისაშვილი ლერი ვაშაყმაძის წინააღმდეგ. ლერი ვაშაყმაძე არის ბათუმელი სპორტსმენი 28 წლის. ეს არის მისი დებიუტი პროფესიონალურ ბრძოლებში. დაი ბრძოლა დაიწყო. ბათუმელი სპორტსმენი ცდილობს შეინარჩუნოს პოზიცია, ზედზედებით უპირატესობას ფლობს, ასკისერი უჭირავს. ბაჩო ისაშვილი თავს იცავს. თუ ასე გაგრძელდება, გომში გააგრძელებს რეფერი მოთამბრძოლას, იმიტომ რომ აქ არ ჩანს მახჩობელა ილეთი. ნათალია კარგად უჭირავს ლერი ვაშაყმაძეს, მაგრამ ვერ ახერხებს წინააღმდეგის მახჩობელა ილეთით მოგუდვას. ჯერჯერობით პოზიცია იგივე ხდება. ორი გააჩერე. ლერი ცდილობს დარტყმები მიაყენოს მოწინააღმდეგეს, მაგრამ კარგად იცავს თავს ბაჩო ისაშვილი. ჯერჯერობით მდგომარეობა იგივეა. ლერი ვაშაყმაძე ისევ ინარჩუნებს მომგებიან პოზიციას, მაგრამ აქტიური შეტევების განხორციელების საშუალებას არ აძლევს მას მოწინააღმდეგე. ბოლო წუთი დაიწყო პირველი რაუნდის და ისევ უპირატესობას ფლობს ლერი ვაშაყმაძე. აგენტ კენეულელეც დაიჭირა როგორც ჩანს ბაჩო ისაშვილმა ლერი, მაგრამ ჯერჯერობით ვერ
მიიყვანა ბოლომდე ილეთი. დამთავრდა პირველი რაუნდი. დამთავრდა ლერი ვაშაკმაძის უპირატესობით. პირველ რაუნდში გამარჯვებულია ლერი ვაშაკმაძე. ბათუმელი სპორტსმენი. და ისევ სეკუნდანტები აძლევენ მითითებს. მებრძოლებს ძველ ცოტა ხანში დაიწყება მეორე რაუნდი. დაიწყო მეორე რაუნდი. ფეხით დაჭმა მიაყენა ისაშვილმა ვაშაკმაძეს. ვაშაკმაძე ისევ ცდილობს პარტაში გადაიყვანოს მოწინააღმდეგე და მას ეს გამოუვიდა. როგორც ვიცით, ლერი ვაშაკმაძის საბაზისო სპორტი არის ბერძნულ-რომაული ჭიდაობა. რომასის კარგად გამოსდის ამ შემთხვევაში. და ისევ აკონტროლებს მოწინააღმდეგეს. ჯერჯერობით უპირატესობას ფლობს ისევ ბათუმელი სპორტსმენი. ისევ პარტერი, ისევ კონტროლი და მცირე დარტყმები, რაც სრულიად საკმარისია იმისათვის, რომ რაუნდი მისით უპირატესობით წარიმართოს. ჯერჯერობით ისევ უპირატესობას ფლობს ბათუმელი სპორტსმენი. ბაჩო ისაშვილი ცდილობს ისევ მტკივნეული ილეთი გაუკეთოს მოწინააღმდეგეს. აგრე დაატეკი ბოლომდე! დაატეკი! არ გამოუვიდა. ამასობაში სამი წუთი მიილია უკვე მეორე რაუნდის. ჩოისაშვილი ქვევიდან აყენებს დარტყმის მოწინააღმდეგეს, მაგრამ ლერი ვაშაკმაძე ინარჩუნებს უპირატესობას ჯერჯერობით.
შეიძლება 30 წამი მეორე რაუნდის დამთავრებამდე უპირატესობა ჯერჯერობით ისე ინარჩუნებს ლერი ვაშაკმაძე ან ფაქტიურად ისევ გადაიყვანა პარტერში მოწინააღმდე მისი საბაზისო სპორტის ხარჯზე ეს კარგად გამოდის და ისევ ინარჩუნებს უპირატესობას დამთავრდა მეორე რაუნდი დამთავრდა ისევ ლერი ვაშაკმაძის უპირატესობით იწყება მესამე გადამწყვეტი რაუნდი და ამ რაუნდში უკვე გამოჩნდება საბოლოოდ გამარჯვებული ისევ პარტერი და ისევ ლერი ვაშაკმაძის უპირატესობა ბათუმელი სპორტსმენი არ თმობს ინიციატივას ისევ უკეთეს პოზიციაშია მომგებიან პოზიციას ინარჩუნებს და ბოლად გომში გაგრძელდა სამწუხარო მარჩობელა ილეთზე მოექცა ლერი ვაშაკმაძე სამწუხაროდ დათმო პოზიცია ლერი ვაშაკმაძემ რაც გამოიყენა ბაჩო ისაშვილმა და მახშობელა ილეთით მოიპოვა გამარჯვება